მნიშვნელოვანია საქართველოში არაფორმალური განათლება და მსგავსი კლუბების ჩამოყალიბება, რადგან ახალგაზრდებმა შეძლონ ცნობიერების ამაღლება თავიანთი ინტერესის მიხედვით. დღეს ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი ტრენინგები, რასაც გვთავაზობს ეს პროექტი, რადგან ხშირად გვიწევს ხოლმე სკოლის გარე აქტივობებში ლიდერის პოზიციაზე ყოფნა, მაგრამ თვითგამორკვევის პროცესში ვართ ხოლმე, რადგან არავინ არ გვაძლევს რჩევებს და არავინ არ გვატრენინგებს და ეს არის ჩვენთვის დიდი ფუფუნება. დებატების ტექნიკაც ლიდერებს ძალიან გვეხმარება სწორი აზრის სწორად ჩამოყალიბებაში, ჩვენი სათქმელის აუდიტორიამდე სწორად მიტანაში და ეს ლიდერისთვის ერთ-ერთი განუყოფელი და ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელია, რაც უნდა ქონდეს. მრავალდღიანი გადამზადების შემდგომ მზად ვარ კლუბის ლიდერობისთვის, მრავალი სხვადასხვა უნარი მივიღე ამ გადამზადების შემდგომ, ხოლო რაც კლუბის მონაწილეები პიროვნულად განვითარდებიან, შეძლებენ პროექტებზე მუშაობას და უცხო ხალხთან კომუნიკაციის უნარებს გაიუმჯობესებენ.